რა თქმა უნდა მე ჩემი დროი და ჩემი ოქის შვილი ვიყავი და დღესაც ამ ეპოქის შვილი ვარ, მაგრამ ის ეპოქა სხვა ეპოქა იყო. წელი ვიღავი შინაგან საქმეთა მინისტრიას. მე შიგნიდან დავინახე, მეორე მხრიდან დავინახე სისტემა, მთელი ეს ჭრდილი ჩემში თანდათანობით მწირდებოდა სულ სხვა ადამიანი. გაუმარჯოს საქართველოს ახალგაზრდობას. თუთხარი რომ ქართველებმა შეიძლება ყველაფერი გაპატიონ, მაგრამ რაც შეეხება ენას, მე ვიღებ მთელ პასუხისმგებლობას და ვთქვი რომ დავწოვოთ, შევინარჩუნოთ ფორმულირება, რომელიც ითვალისწინებს სახელმწიფო ენა ქართული ენის გამოცხადებას. Торжественно подтверждается обязательство правительств ФРГ и ГДР о том, что с немецкой земли будет исходить только мир. Мы уже вхедавди, гзновди, что мы Горбачёвы сапокан дамтардеба. Я хочу сделать следующее заявление. Я ухожу в отставку. Пусть это будет, и не реагируйте и не ругайте меня. Пусть это будет моим вкладом, если хотите. Протестом моим против наступления диктатуры. Я не могу примириться с теми событиями, которые происходят в нашей стране и с теми испытаниями, которые ждут наш народ. Я все же верю, верю, диктатура не пройдет, что будущее за демократией и за свободой. Спасибо большое. დიდი განცდა, მწარე განცდა, სიმწარის და შინანულის და ტრაგიზმის, ეს იყო სოხუმის დაკარგვა.
სვეტის ხოველში საზეიმოდ ვიცავ ჩემ საპრეზიდენტო ახმას ღვთისა და ერის წინაშე პირნათლად აღვასრულებ. სახში ერთი საათი, ერთი წუთი მე ჩემი ხალხისთვის არ მიღალატია. ჩვენი სიძლიერე საქართველოს მომავალი ის ერთიანობაში.